ოცნების ამომრჩეველი ვარ და მაგიტო რეკავ ზუსტად რა. ყველა არჩევნებში ოცნებას მივეცი ხმა. აი ხა აი ამ პრობლემამ ისე ძალიან, რა ვიცი, შემაწუხა. მე ხვალ გამოვდივარ აუცილებლად. ხო თქვენ გვერდში ვიქნები. ჩვენი წინასაარჩევნო დაპირება იყო, თან იტყუებიან. ეს რო გამეგო, მაგათ ხმას ვინ მიცემდა? თუ ეს მავნებლობა და მავნებელია და ამის გამო აკეთებდა, მაშინ მაგაზე მავნებელი არის სხვა პროდუქტები, სიგარეტი და სპირტი, არაყი და მაშინ იმას რატო არ ბრძალავენ, ხო? აი ზუსტად აი ოცნების ამომრჩეველი ვინც არის, ის უნდა მოვიდეს ხვალ, რომ დაინახონ იმასმა, რომ ესე კი არა, რასაც მიიღებენ ჩვენ მაინც მათ გვერდში ვართ. ცოტა ნორმალურად მოიქცეოდნენ, შედარებით მე გამოვიარე წინა ხელისუფლების ეს ბჭყალები პირადად ჩემ თავზე მაქვს გამოსდილი და მაგიტომ შენ თუ ეხლა იმას დაემსგავსები ხვალდაზე, მაშინ ჯვარი კი არ მაქვს შეიძლება წერილი. მე შენ გვერდში ვიდექი იმის გამო, რასაც აკეთებდი რაღაც ნორმალურს და ეხლა თუ გარეთ კაცი ვეღარ გამოსულა და რაღაცა ჩემ ეზოში რაღაცა დავთესე და მოუწიე, შეიძლება კაი არ არის ეს, მე კი არ ვიცახი რომ სასარგებლოა და ყველამ უნდა მოიხმაროს, მაგრამ ეს არ არის ისეთი რამე, რომ ამის გამო ადამიანი დასაჯო. თან ერთი იმით ამბობ, რომ ეს არის დაავადება, ავადმყოფობაა და თან მერე ში. და დიაბეტის გამო ხო არ დასჯი ადამიანს. თუ ვინმეს აქვს ოდნავ რაღაცა თავმოყარეობა, უნდა გამოვიდეს და ერთად დავდგეთ.